ჩემი სახელია ჯეფრი ეპსტეინი. ASS-ში დაახლოებით 13,000 ადამიანი ცხოვრობს გვარით ეპსტეინი. ეს არის ცნობილი აშკენაზიური ებრაული გვარი, რომელიც სავარაუდოდ გერმანიაში მდებარე ქალაქიდან მოდის. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ამ გვარს ატარებდნენ ლეგენდარული სცენარისტები, მხატვრები და მუსიკის მენეჯერები, ადამიანების უმეტესობისთვის ეპსტეინის სახელის ხსენება მხოლოდ ერთ ადამიანს გაახსენებს. მაგრამ ჯეფრი ეპსტეინი. ჯეფრი ეპსტეინი. ჯეფრი ეპსტეინი. სასირცვილო ჯეფრი ეპსტეინი. და დაახლოებით 1 მილიონი ამერიკელი ჯეფრის სახელით მოსაოდნელია, რომ იქნებოდა გარკვეული დამთხევა. და რამდენიმე უიღბლო ადამიანს იგივე სახელი ექნებოდა, რაც ამ სასირცვილო და გარდაცვლილ ნიუ-იორკელ ფინანსისტს. იცით, მე წლების წინ ვიცოდი კრიმინალ ჯეფრიზე უბრალოდ იმიტომ, რომ მას პრობლემები ჰქონდა. და როცა ვიღაცას იცით შენი სახელი ქვია, ან მასზე წერდნენ, ეს ფართოდ ცნობილი არ იყო, მაგრამ მე ვიცოდი მის შესახებ. ამერიკაში 500-ზე ნაკლებ ადამიანს ქვია ჯეფრი ეპსტეინი. და როცა შენ გაქვს იგივე სახელი, როგორც შეიძლება ითქვას 21 საუკუნის ყველაზე სამარცხვინო ცნობილი კრიმინალისა, ეს ბუნებრივად იწვევს გარკვეულ სირთულეებს. იცით, მე მაქვს ბიზნესი, უნდა მივწერო ხალხს. დარწმუნებული ვარ, ბევრმა ნახა ჩემი ელპოსტა და იფიქრა, რა ხდება? ეს რა სისულელეა? ეს კაცი ხუმარაა? დარწმუნებული ვარ, ასეთი რამ ნამდვილად მოხდა. სხვა ნიუ-იორკში დაბადებული ჯეფ ეპსტეინი აქტივების დაბრუნების ბიზნესს აწარმოებს, მაგრამ 2022 წელს მან გადაწყვიტა თავის ძველ გატაცებას დაბრუნებოდა. მართლა მანამდე არ იყო, სანამ არ გავიგე, როგორ გამომეტანა რამე კარგი ამ ყველაფრიდან. როცა კომიკოსი გავხდი და ამაზე დავიწყე კონცენტრირება. ამიტომ თითქოს უფრო მშვიდად შევხვდი ამას, როცა გავიგე, როგორ მიიმეღო ეს ყველაფერი. და უბრალოდ ამას მივყოლოთ. მისი ყოფით დაკვირვებებზე აგებული კომედია ორეგონში გადაბარგებული X თაობის ადამიანის ცხოვრებაზეა. და ბუნებრივია, მისი სახელი მისი გამოსვლის ნაწილად იქცა. იცით, როცა პატარა ვიყავი, დავიფიცე, რომ ერთ-ერთ დღეს ყველა ჩემს სახელს გაიგებდა. ფრთხილად იყავი, რა სიტყობ? სხვებს აქვთ გენდერული ნაცვალსახელები. She, her and he, him. მე კი ჩემი ნაცვალსახელი not him გამიხდა. მაგრამ ის ამტკიცებს, რომ არასოდეს სურს დაკრინოს თავისი მოსახელეს საშინელი დანაშაულები. მე დავდივარ ძალიან ბევრ კომედიურ შოუზე და ღია მიკროფონებზე, სადაც მე ესმის ხუმრობები, იცით, ეპსტეინის საქმეებზე ან ეპსტეინის შესახებ და ზოგიერთი მათგანი ძალიან ცუდი გემოვნებისაა. ანუ ეს არ არის ის, რასაც მე ვაკეთებ. ანუ მე ძირითადად უხამსობის გარეშე ვხუმრობ. უბრალოდ ვცდილობ ყურადღება გავამახვილო იმ უხერხულ და სამწუხარო რეალობაზე, რომ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კრიმინალის სახელის დარება მიწევს თანამედროვე ისტორიაში. მიუხედავად იმისა, რომ მისი სახელის შესახებ ხუმრობებმა სოციალურ მედიაში ძალიან დიდი აუდიტორია მოუტანა, ეს იმდენად წევლა იყო, რამდენადაც კურთხევა. ბევრი კომედიის ორგანიზატორია, ვინც არ მაკონტრაქტებს, რადგან უბრალოდ არ სურთ, რომ ჯეფრი ეპსტეინის სახელი ეწეროს მათ პროგრამაში. მაგრამ მისი კომედია იმ ადამიანებმა მიიღეს, ვისაც იგივე სახელი აქვთ. კომიკოს ჯეფრი ეპსტეინის თქმით, ეთმა სკოლის მოსწავლემ მისწერა და უთხრა, რომ სახელისადმი მისმა იუმორისტულმა მიდგომამ ამ მოზარდს თავისი დაბადების სახელის მიღებაც გადააწყვეტინა, რომელიც ადრე უარყო თანატოლების დაცინვის გამო. უნდა გქონდეს ძლიერი ნერვები, რომ აირჩიო და იცხოვრო ასე. ალბათ უფრო საჯაროდ ისაუბრო სახელზე და ამ სიტუაციაზე. მსოფლიოში კიდევ 106 ადამიანი ქვია ჯეფრი ეპსტეინი. ასე რომ ამ გზაზე მარტო არ მივდივარ. თუმცა ჩვენნაირებს აღარ ამატებენ. ჯეფრი ეპსტეინის დარქმევა შეწყვიტეს. ეს დაახლოებით 2016 წელს მოხდა. ეხლა ჩვენ დახურული კლუბი ვართ.